მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარაშვილი, თქვენ უყურებთ უხეშ ტესტრაებს. სანამ ტესტრაებზე გადავალ, აქვე ვიტყვი, რომ ღიცი დღე რთულდება სიტუაცია, იმედი მაქვს, რომ ძალიან მარტივად მოვერევით ამ ვირუსს, გადავაგორებთ ყველაფერს და გავაგრძელებთ ისევ ჩვეულებრივ რიტმში ცხოვრებას. Ну, ერთადერთი რაც მინდა ვთქვა, ის არის, რომ ხვდებით, რომ ეს ვიდეო არის წინასწარ ჩაწერილი, თუ გარეთ გამოსვლა არ აგვეგრძალა რაღაც პერიოდის გამავლობაში, ჩვენ გავაგრძელებთ ვიდეოების გადაღებას, ჩვენს ვერ იდებით ხალხ მრავალ ადგილებში, მხოლოდ და მხოლოდ მანქანის გადასაღებად გამოდივართ გარეთ სახლიდან. თქვენს მოგიწოდებთ, არ ვიცი, რა მდგომარეობა, როდესაც ეს ვიდეო უკვე გადის ჩვენ YouTube არხზე, რა მდგომარეობა, ეგ არ ვიცი, მაგრამ თქვენს მოგიწოდებთ, რომ სახლში დარჩეთ და მოვერიოთ ამ ვირუსს. ჩვენ შეგვიძლია უკვე გადავიდეთ ჩვენ უხეშ ტესტ დრაივზე. დღევანდელ ვიდეოში თქვენ ნახავთ W124 Mercedes-Benz, რა თქმა უნდა, კუპეს. ეს ვიდეო თქვენ უკვე ნახეთ. 2014-ის მერე არ შემეძლო არ გადამეღო W124, იმიტომ რომ პირდაპირ კონკურენტია მაგ ავტომობილს. ყოველ შემთხვევაში, ნუ ეგრე ითვლებოდა ჩვენ ქვეყანაში და მსოფლიო მასშტაბითაც ეს ავტომობილები არიან კონკურენტები. Ну, რა შემიძლია ვთქვა, როგორც 2014-ზე ქონდა სიტუაცია, იგივე სიტუაცია გვაქვს ამ ავტომობილთან დაკავშირებით. ეს არ არის 8 ცილინდრიანი, ეს არ არის ძრავით AMG. უბრალოდ თუ ჩვეულებრივის გადაღება იყო, ავარჩიეთ კუპე და კუპე იმიტომ ავარჩიე, რომ ლამაზია. როდესაც ჩვენ შემოგთავაზებენ ჟაბას, რომელსაც ეძახიან 5-დან 6 ხარხულად, იმას უკვე სხვა პირობებში გადავიდეთ. გადავიდეთ სავარაუდოდ ავტოდრომზე დრიფტით სიარულ და სპორტული მანევრი გვაინტერესებს მაგ ავტომობილს, იმიტომ რომ ძალიან პოპულარული იყო და დღესდღეობით ძალიან დიდ პატივს ცემენ მაგ მოდელს. აქვე მინდა ვახსენო, კი, ძალიან ბევრს გადავთხოვენ BMW-ს და Mercedes-ზე, თუნდაც BMW-ს მძღოლებზე, Mercedes-ს მძღოლებზე, თუნდაც ფანებზე, მაგრამ ერთადერთი რაც მინდა ვთქვა, დაზუსტებით, უღრმესი მადლობა პირველ რიგში მინდა გადავუხადოთ BMW-ს და Mercedes-ის მფლობელებს, იმიტომ რომ ჩვენთან ინბოქსში გვთავაზობენ ყველანაირ Mercedes-ს და ყველანაირ BMW-ს. ანუ არჩევანი სხვა მოდელებთან შედარებით ძალიან ბევრია. Ну, რა თქმა უნდა, სხვებს გვთავაზობენ სხვა ავტომობილებს, მაგრამ აი სპორტული ხასიათის მატარებელ ავტომობილებს გვთავაზობენ BMW-ს და Mercedes-ს მოყვარულები და კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა თქვენ. თქვენ რო არ ყოფილიყავით ესეთ ლამაზ ვიდეოს, ვერ შემოგთავაზებდით. თუ გყავთ რაიმე საინტერესო ავტომობილები სხვა მარკის, შეგიძლიათ მოგწეროთ, ჩვენ გავითვალისწინებთ, რიგში ჩავსვალთ და აუცილებლად ადრე თუ გვიან დაგიკავშირდებით და გადავიდეთ. დაუბრუნდეთ ახლა ჩვენ კუპეს 124-ს. აქვე მინდა ვთქვა პირველივე, რაც მინდა ვთქვა, ეს არის ის, რომ Mercedes-მა ყველაზე დიდი შეცდომა დაუშვა ჩემი აზრით, რომ კუპე არ გამოუშვა 8 ცილინდრიანი AMG. ანუ პირველი შეცდომა იყო ეგ და დღემდე მაგას თვლი, რომ გამოეშვათ 8 ცილინდრიანი 5-დან 0-ები, როგორც გამოუშვეს სედანები, იქნებოდა ერთ-ერთი ყველაზე სასურველი ავტომობილი თუნდაც დღესდღეობით. კიდევ ერთხელ გამოვიყენებ ამ სიტყვას, ლაპარაკია ჟაბაზე, იგივე ვალჩოგზე, ანუ მგელი, რომელიც არის განიერი კრილოებით და ქართულად გამოდიოდა 5-დან 0 ვერვა ტიპის ძრავით. ესე იგი, რა ხდება, ეს მოდელები ზოგადად არის ძალიან ძველი, ანუ ძალიან ძველს გულისხმობ იმას, რომ 1984-დან 95 წელში დაიწყო სედანების გამოშვება, ანუ წარმოებაში ჩაეშვა მაგ პერიოდში. კუპე გამოვიდა უკვე 1987 წელს და მერე მოყვა უკვე მაგას კაბრიოლეტი. ესე იგი, ეს ვარიანტები გამოდიოდა ძალიან დიდი ხანი, 1996 წლამდე გამოდიოდა. სამი რესტაილინგი გააკეთეს. ესეც ერთ-ერთი რესტაილინგია, ეს AMG პაკეტია გარედან, ძრავი აქვს 3-2. მოდი პირდაპირ ვიზუალზე გადავიდეთ, ბევრი აღარ ვილაპარაკოთ და გზადაგზა უკვე მანქანას რო გავუნთ, მოგიყვებით ამ ავტომობილის ისტორიას და რეპუტაციას საქართველოში. პირველი, აი რაც მინდა მე ვთქვა, აი პირველი, ეს იყო ბავშვობაში, როდესაც ვიყავი პატარა, მართოს მოწვევა როცა არ მქონდა, მე გულისხმობ 14-15-16 წლის როდესაც ვიყავი, მაშინ მინდოდა, ოცნება თქონდა, რომ ეს კუპე შემეძინა. პირველი თუნდაც იმიტომ, რომ ეს ორივე შუშა რო ჩამოდიოდა, ეგ იყო ჩემს ყველაზე განგსტერული, ანუ
აი ყველაზე ლამაზი იყო ჩემთვის ეგ რაღაცა. მაგრამ როდესაც მე წამოვიზარდა, მე მივხვდი რომ ავტომობილი უბრალოდ დაძველდა, ეგეთი ფანიც არ ყოფილა რა მოდელის, რომ მეჩალიჩა და მეყიდა, როგორც შეიძინა თავის ფლობელმა ნიკამ, რომელმაც ესე ლამაზად ააწყო და უმულის უმესი მადლობა, რომ გვათხო ეს ავტომობილი ნიკამ. ზუსტად ეგრე არ ვიყავი და ამიტომ თავი დავანებე, მაგრამ ერთ-ერთი სასურველი მოდელი იყო ჩემთვის მაგ პერიოდში. ყველა ვისაც რაიმე პრეტენზია ჰქონდა, დარბოდნენ ქალაქში E34-ით და ამ W124-ის კუპეებით. ეგ იყო როგორი ჯახი, ის სუ ერთმანეთის კონკურენტები და როგორც ეხა არის სიტყვაზე ჩვენ რო გადავიღეთ ვიდეო E55-ის და E60-ის, აი ეგრე იყო რაღაც წლების წინ ეს ავტომობილი და E34 კონკურენტები. მოდი გავგზავნოთ უკან ამანქანაში რა მომწონს. ყოველთვის მეგონა, აი პერიოდს ვიხსენებ ისე, რომ ეს მანქანა იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი მანქანა. ანუ ამხელა კუპეები, მაშინ ნუ რაღაც ესეთი მასიურები არ იყო ხოლმე. დღესდღეობით რო უყურებ, არის ჩვეულებრივი კუპი. ანუ ჩვეულებრივ პატარ მანქანებში გადის, იმიტომ რომ იმხელა მანქანები გამოდის ზომით დღესდღეობით, ცოტა ძვირიან მანქანებს გულისხმობ და არ გულისხმობ ეკონომ კლასს. იმხელა კუპეები გამოდის და თუნდაც სედანები უზარმაზარი, რომ ეს მანქანა უკვე დაიკარგა მან მაგას ფონზე, იმიტომ რომ არც თუ ისე დიდი ყოფილა. Ну მიხვდით, რომ ეს მანქანა არის პირდაპირი old school-ის წარმომადგენელი. Old school-ს რასაც ეძახიან და ძველ ავტომობილებს, ერთ-ერთი უკვე ეს მანქანა არის. მიეწერა უკვე იმ კატეგორიას, იმ ასაკოვან ავტომობილებს, რომლებიც გადიან old school-ში. Ну ვიხლოპის თავების AMG-ს 4-ყუთხედი. კაია რო 4-ყუთხედი აყენია, იმიტომ რომ მთლიანი მანქანა 4-ყუთხედია და ესეც მთლიან დიზაინში ჩდება და უხდება. დისკებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ეს ქარხნული დისკები არ არის. მაგ დროს ესეთი დისკები მე მგონი არაფერზე არ ეყენა, რაღაც ბანძი დისკები გამოდიოდა, ანუ გახსოვთ, ლორინსერის დისკებია, ანუ ხუფები ეს აწერია და ну Mercedes-ის არის და რა თქმა უნდა უხდება. მოხდენილი აქვს. იმიტომ რომ ფლობელი გემოვნებიანია, როგორც ჩანს და მანქანა მართლა კარგ მდგომარეობაშია და ვისი ამონე ამ ავტომობილის საჭეზე, როდესაც ვიჯექი და მართავდე. წინ ბევრი სათქმელი არაფერი არ არის, ისეთი აგრესიული არ არის, უბრალოდ რაღაც კლასიკურ სტილს ატარებს და ეგ მომწონს უბრალოდ ამ მანქანაში. ეს ფარების ეს პატარა საწმენდები, რომელიც შეგეძლო ჩაგერთო და გაგიწმინდავდა და კარგად გაანათებდა, იყო რაღაც ერთ-ერთი კომფორტი. პლუს მაგას ერთიანი საწმენდი შუშის ამ მანქანებიდან დაიწყო და მე ისევ შეჩერდა. სხვა რა შემიძლია თქვა, ეს მიზანი, მაშინ ამ მიზანს რო ხედავდი ხოლმე, ეს Mercedes-ი ნუ ხვდებოდი რომ ვიღაცა მაგარი მაყუთა ტიპი იყო, ვისაც Mercedes-ი ყავდა. ნუ ადრე ვიზახი ხა რა თქმა უნდა. მაგრამ დღესდღეობითაც ესეთი ავტომობილის შეძენა ძალიან რთულია. ვინმე თუ არის ამის ფანი, ცოტა რთულია რომ იშოვოს ესეთ მდგომარეობაში. ცოტა რთული კი არა, ძალიან რთულია, იმიტომ რომ თითქმის გადაშენებულია. ერთადერთი მე რაც არ მომწონს ამ მანქანაში, სპეციალურად არც დაუგუგლე, არც ინტერნეტს არ ვკითხე, არც YouTube-ს არ ვკითხე, იმიტომ რომ არ მაინტერესებს და ეგ რაც არ უნდა მიზეზი ყოფილიყო დაწერილი, ეს არის რომ აი ეს სარკეები არაფერში არ წერია. არაფერში არ წერია, ერთი ჩვეულებრივი იქითა ლამაზი სარკე და უცებ მარჯვნივ მოდიხარ და ჩამოჭრილი სარკე, რომელიც არაფერში არ წერია. ესეთი სისუმალე მეორე არ მინახავს არაფერ. Ну აი არ ვიცი რა ჩავწერო, რას მივაწერო და როგორ მოვიქცე, მაგრამ ну ფაქტია რომ აი აქედანაც რო უყურებ, არ არის მარტო აუცება შიგნიდან უყურე და აი გარედან რო უყურებ, აი როგორ გითხრათ, აი რა ხიტი ყურივითაა, აი რაღაც მიარტყავ ან რაღაც მოგტყდება ყური, ზუსტად ეგრე უყურებ ხა ამანკანს. იქითა ლამაზი, აქეთა არა. მე სპეციალურად ვახსენე რომ არ წამიკითხავს მეთქი, მაინტერესებს თქვენი მოსაზრება თუ რატო გააკეთეს, ანუ ვინს წაიკითხავთ ინტერნეტში, თქვენ დაწერთ კომენტარებში, მოგწონთ არ მოგწონთ თუ კარგია თუ ცუდია რომ ესე გამოუშვეს, თავის დროს როდესაც გამოუშვეს. მოდი გადავიდეთ უკვე ძრავსაც ერთი თვალი გადავავლოთ, უბრალოდ ჩავხედოთ სივრცეს, მეც სიახლეს ვერ ნახავთ აქ ვერაფერს, კომპრესორი აქ არ დგას, ტურბო აქ არ დგას და რაღაცა გაფერადებული ეს არ იქნება, უბრალოდ ავხადოთ კაბოს და ორიოდე სიტყვით მონაცემებსაც შევეხოთ. Mercedes-ების ესეთი გასახსნელი. ვა, უარეს ველოდებოდი სიმართლე გითხრათ, ლამაზად გამოიყურება, ну აი ისევ იმას უბრუნდები. Თუ ავტო მოყვარული ხარ და მით უმეტეს რაღაც ავტომობილი გიყვარს და ცდილობ რომ კარგ მდგომარეობაში ყავდეს, ზუსტად ეგ არის ეს სიტუაცია, ეხა რასაც ჩვენ უყურებთ, თუნდაც ექსტერიერი, თუნდაც ინტერიერი, რომელზეც ჯერ არ გადავსულართ და თუნდაც ძრავის
ადგილი, სადაც განლაგებული ეს ყველა მექანიზმი, რომელიც მართავს ამ ავტომობილს. Ну, 3-2 ეხა სასწაული არ არის, ვერავინ გაოცებული, ვერ დარჩებით. შოქსაც არ მოგვრით თუნდაც ამის ხენიზალები, რომელიც 220-ია სულ. Ну, ერთი სიტყვით მიხვდით რა, ეს უფრო კლასიკურ მანქანებში გადის. ახლა თუ გინდათ რომ გაახაფანგოთ, რა თქმა უნდა, ამ მანქანას პოტენციალი აქვს, უბრალოდ ძალიან რთულია შეიძინოთ კარგი კუზაო, იმიტომ რომ თუნდაც იმ დრიფტს ელემენტალს რაც საჭირო არის, მარტო ძრავი არ ყოფნის. თუ კუზაო არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში, მაინც არ იმართება და ბოლოს იმდენი დაგიჯდებათ, რომ თავბედი უნდა იწყებოთ. მარტო დრიფტზე არ მაქვს საუბარი, ხა ტრეკზე რამე რო აწყოთ ესეთი, ნუ ამას იმიტომ არ აწყობენ, რომ ტონა 700-ია წონა, დაახლოებით ეგეთი წონა აქვს, ხა პლუს მინუსი ცოტა. ხა ტონა 700-ი ავტომობილი ესეთი მარტივი არა, ტრეკზე შეაგდო, მით უმეტეს რომელიც არის ძალიან ძველი. ეს კონკრეტულად ეს მოდელი გამოსულია 1993 წელს, რომელსაც უყურებთ. ნორმალური წლოვანება არის, იმიტომ შემორჩენილია ბევრი მანქანა 1993 წელს გამოსული, თუნდაც 94-ები, რომელიც თქვენ ნახეთ, და იგივე 96-ები. მაგას მე დაუბრუნდები, ცოტათი მინდა 96-საც შევადარო, შეგვიძლია ჩვენ დავიძრათ, ვიაროთ, ინტერიერზეც მოგიყვეთ, ზოგადად რას ფიქრობ ამ ავტომობილზე, ეგეც გადმოგცეთ და მინდა პატარ-პატარა ისტორიები მოგიყვეთ, იგივე Mercedes-ზე და BMW-ზე, რომლებიც იყვნენ ძალიან დიდი ხნის მანძილზე ერთმანეთის კონკურენტები. შეგვიძლია დავიძრათ. გასაღები, რომელიც უკვე გაცვეთის პირას არის, მაგრამ თავის საქმეს მაინც ასრულებს. აი ხა მითხარით, რომ ეს არ არის ძალიან აგრესი ფუნქცია და წარმოგიდგენიათ, მაგ პერიოდში თავისით გამოდის ღვედი. გადაირტყავ, Mercedes-ი ყავს ნაყიდი და მოძრაობ. ეხლა არ მითხრა თუ არ არის ძალიან მაგარი ფუნქცია. დღესდღეობითაც ძალიან მაგარი ფუნქციაა და ნუ ერთი ისეთ რაღაცები მომწონს ამ მანქანას, რაღაცები არ მომწონს. რა არ მომწონს მაგას გეტყვით. კონკრეტულად ამ მანქანის ვიზუალი და ინტერიერი მომწონს, მაგრამ ყველაფერი არის ისევ იმას უბრუნდები შედარებითი. შეგვიძლია დავიძრათ. დღეს გვყავს მექანიკა, ეს არის გამექანიკებული სპორტლაინის გადაცემათა კოლოფი აყენია, რომელსაც 5 ჩქარიანია, რომელსაც პირველი აქვს უკან. ეს გახსოვთ ალბათ, როგორი იყო პირველი სპორტულებს ეკენა ხოლმე პირველი უკარო, მერე მეორე მესამეში მარტივად გადაგერთო სიჩქარეები. ხულიგანკებსაც ეკენათ ხოლმე E30-ებს, BMW-ებს და ნუ მაშინ ეს იყო ერთ-ერთი რაღაც განსხვავებული გადაცემათა კოლოფი, რომელსაც პირველი ჰქონდა უკან. აი ეს შუშები მინდა ნახოთ. აი უმაგრესი, აი ამ მანქანაში ყველა ძალიან მოწონს ეს შუშები, იმიტომ რომ კუპეებზე ზოგადად ეგეთი რაღაც არ ხდებოდა, რომ უკანა ჩასულიყო და წინაც. რა შეეხება ინტერიერს, ხვდებით ალბათ საჭე შეცვლილია, ეს არ არის ქარხნის საჭე, მაგრამ ეს საჭე, ანუ ფერებით მიმსგავსებულია აი ამ მაკაგონს, რასაც ვეძახით ხის იდეაში ბარს. ადრე Mercedes-ში ძალიან აქტუალური თემა იყო ეს, პოპულარული იყო, ძალიან ბევრ მოდელს მოყვებოდა ესეთი ფერები, ანუ ხის ფერები. ერთ-ერთი რაც არ მომწონდა Mercedes-ების ყოველთვის ის იყო, რომ ჩვეულებრივ პაკეტებში, რომლებიც აი სედანებში გვხვდება, არის რომ ეს აბიუკები კარეს იყო, ნუ ფარდისგან შეკერები, ჩიხოლები, აი არ ვიცი სადაც ყოველდღე მაგმასალას საერთოდ რო არაფერში არ ჟდებოდა. და მაგას იმიტომ ვაძაგებ, რომ მაგ პერიოდში ხო BMW-ს გამოდიოდა იგივე 94 და 96, ხო? აი გულისხმობ 90-იანებში, 91-ში, 12-ში, ხა BMW-ს და Mercedes-ს თუ ქონდა ლამაზი, შეეძლოთ რომ ესეთი საშინელი, თორე ხა ჩოულებრივ პაკეტებში BMW-ების არ ეთამაშებოდნენ ვარსკვლავს, მაგრამ მე გულისხმობ, რომ Mercedes-ს ძალიან ცუდი ქონდა. აი უკვე ბებრული მანქანა გამოდიოდა, თითქოს ეგეთი შტაბეჭდება მრჩებოდა, რომ ეს მანქანა გამოდიოდა იმ პერიოდში, რო ყოფილიყო ახალი, მაგრამ უკვე დაძველებული იყო. ეგეთი შტაბეჭდება მრჩებოდა ყოველთვის. Ну, კონკრეტულად ამ მანქანაში ეგეთი სიტუაცია არ არის, ეგეთი შტაბეჭდება არ მრჩება, პირიქი ძალიან მომწონს. იგივე ტორპედოს შევხედოთ, აი უბრალოდ ტორპედო ნახოთ, რამდენი წლის არის და როგორ იდეალურად გამოიყურება. ისევ ხარისხს მოხას, ანუ ხარისხი არ ვიცი რისგან აკეთებდა რამასალისგან, მაგრამ ფაქტია ძლებდა, ხო? გადავიდეთ ამ სავარძლებზე, რაც ქარხნულად მოყვება. ეხლა მძღოლის ხარეს არაყენია ქარხნული სავარძელი, მაგრამ მგზავრის ხარეს აყენია, ძალიან კომფორტულია. იგივენაირად უკან აყენია ქარხნულები და ძალიან ლამაზია, ნუ ესთეტიურია, რომ უყურებ. ეხლა ხვდები, რომ ანუ ცუდი ნამდვილად არ არის, 21-ე საუკუნეა და ამ მანქანაში თავს აუგზნობ, რომ რაღაცა ძალიან ძველ მანქანაში ვზივარ. კი, ძველი, ეხლა მაგას დებილიც მიხვდება, რომ ძველი ავტომობილია, მაგრამ თითქოს აი ეს ყველაფერი, ეს გარემო, რაც ამ მანქანაში არ მაწუხებს. აი რატომღაც არ მაწუხებს. საერთოდ არ თვლიო ძველ ავტომობილით მოძრაობ და რაღაცა უნდა მაწუხებდეს. ყველაფერი ჩუმად არის. ავტომობილი ძალიან რბილია. არ არის მაღლა აწეული, ეხა დაბალია, დაბალ მანქანებში გადის ასე თუ ისე, ნუ საშუალოდ.
აი მანქან არ მაწუხებს, იმდენად კომფორტულად უგზავრო. კი, ცხენის ზალას ვეგზავნებ, ეგა რო ჩააჭე, ვერ მიფრინავ ხარ, მაგრამ აი შენთვის მუსიკებს ჩართავ და ისიამოვნე. პირველი რაც მომწონს ამ მანქანაში ის არის, რომ ტარება ქსიამოვნებს. აი ტარებით кайფობ. ეხა მე რო ვატარებ ამ მანქანას, მაგრად უკაიფობ. ის მექანიკას კი არ მაწუხებს. ანუ ავტომატიკა ხო უფრო კომფორტულია, იმიტომ რომ ნაკლები მოძრაობა გიწევს, ნაკლებად იღლები. აი თუნდაც იმ აღმართში საცობში. აი ამ მანქანაში ეგეთი რაღაცები არ მაწუხებს. პირდაპირ ვიძახი, ანუ არაფერ სიტყვას არ ვამარებ. პირდაპირ ვიძახი, რომ ძალიან კომფორტულად მოკავს. მაი მაგრა უკაიფობ და მაგრად მიხარია, რომ დღეს ამ მანქანას ვიღებ, იმიტომ რომ ძალიან დადებითად ვარ განწყობილი. სხვათაშორის კიდე ერთი რაღაც მომეწონა ძალიან, ეს არის ხმის იზოლაცია, ანუ კუპია, ეხა კუპეებში ძირითადად 13-ით ცოტა ასაკოვან კუპეებში ხმა მაინც შემოდის ხოლმე უფრო დიდზე, ანუ მოველოდიო იქნებოდა ვედრო პირდაპირ ვიძახი. რაც არ უნდა ამოზად ყავდეს, ეხლა მაინც რთულია რა, ეხლა ყოველდღე რო გადაადგილდები ამ ავტომობილს, ეხლა ვიღაცას უყავს და იქ ფარხში უყენია და ტენს გადახდის და რო განახეს, რომ მაგარი მანქანა ყავს, ეგ ერთია, მაგრამ როდესაც შენ ყოველდღიურად მოიხმარ იმ ავტომობილს, რომელიც არის 93 წელს გამოშვებული და ესეთი რბილია და ჩუმი, ხო, ნუ ეგ არის ერთ-ერთი იმას მიუთითებს, რომ თუ კარგად მოული, არ ფუჭდება. და გადავიდეთ მაღაზე უკვე, ხა ინტერიერზე ბევრს ვერაფერს ვერ გეტყვით, გვაქვს ლუქი სუფთა სკამები, რომელიც კარგად არის მოვლილი, ყველაფერი, აბივკები, ტორპედო, ბარი კარგად არის შენახული. ერთი სიტყვი, დიდი პლუსი, ალბათ უფრო მფლობელს ამ შემთხვევაში. მაგრამ ეხლა გადავიდეთ უკვე ხარისხზე. ხარისხზე მინდა ვილაპარაკო. ამ მანქანას არ აქვს დიდი დამსახურება ავტოსპორტში, მე პირდაპირ ვიტყვი, ნუ ამ მოდელებს, იგივე 4-ღარიანს. ერთ-ერთი დამსახურება რაც აქვს, ფილმი რო გამოვიდა ტაქსი, მაგ ფილმმა ძალიან ბევრს შეაყვარა ეს მოდელი. ნუ ეგეც ოიცით როგორ არის, დავიწყებულს რო გახსენებენ და ახლა და რო გიყვარდება, ზუსტად ეგ გააკეთა ტაქსმა. რაც შეეხება ხარისხს, ეს მანქანა, ეს მოდელები, ეკლასები ზოგადად, არ ვიცი როგორ გაუვარდათ, როგორ შექმნეს, მაგრამ ეს მანქანები არ ფუჭდებოდა. არ ფუჭდებოდა კი არა, არ ფუჭდება. ანუ არ ფუჭდებაში არ გულისხმობ სავალნაწილს, არ გულისხმობ რაღაც ღილაკს, ანუ ზოგადად არაფერი არ ფუჭდება. ძრავში რო ზეთი არ ჩაასხა, მაინც არ ფუჭდება. ანუ მანქანა არის შეუჩერებელი. კი, ყველას ჩვენ მოგწონს ეგ, ძალიან მაგარია, ესეთი იდეალური მანქანა ჩემია, მეორე არ გამოსულა, მე არ მახსოვს ბუნებაში, რომ აი შემთხვე ხა დავიჯერო, ერთი ნაცნობი არ ყავთ, ან შობელი, ან ნათესავი, რომ ეს მანქანა არ ყოლია, ან მეზობელი. მანქანა ეს ეკლასი 124 გაფუჭებული გახსოვთ ვინმე სადმე? აი პროსტა მითხარით, გაჩერებული ეს მანქანა თუ გახსოვთ. მე არ მახსოვს და ეგეთ ფაქტს არ შევსწრებია. მაგრამ ზუსტად მაგან დაღუპა Mercedes-ის ქარხანა. თითქოს გაკოტნენ, რამის გაკოტნენ? იმიტომ რომ ფაქტიურად მანქანები არ ფუჭდებოდა, ნაწილებს ვერ ყიდიდნენ, ანუ შემოსავალი არ ქონდათ, მარტო მანქანები, გაყიდული მანქანებიდან იყო შემოსავალი, მეც ვერაფერს ვერ იღებდნენ, იმიტომ რომ არაფერი არ ფუჭდებოდა. აი არაფერი არ ფუჭდებოდა მანქანას. ზუსტად მაგ პერიოდში იყო, რომ Mercedes-მა ამ მოდელით გაითქვა სახელი და დღემდე მოყვება ეგ სახელი და ეგ რეპუტაცია. მაგრამ ყველამ კარგად ვიცით, დღევანდელი Mercedes-ი არის ნაგავი და არა მარტო Mercedes-ი. ზოგადად ავტოინდუსტრია იმისკენ მიდის, სუმაგას ვიძახი ხოლმე, რომ ნაწილები თუ არ გაუფუჭდა, აი აქვს მაგალითად თავისი გარანტია. ხო, იმ გარანტიას რომ გაცდება, უკვე იწყებს ფუჭებას, იმიტომ რომ გაყიდოს ქარხანამ თავისივე ნაწილები, რომ მოგება მიიღოს. მარტო ავტომობილის გაყიდვით, რომელიც არ ფუჭდება, მიდიხარ მინუსში. ამიტომ თანამედროვე მანქანები, Mercedes-ი ყავს, BMW ყავს, Honda ყავს თუ რაღაც Hyundai ყავს, არა აქვს მნიშვნელობა, ყველა არის, აი როგორ გითხრათ, ყველა არის ერთი პირდაპირ ვიძახი. ზუსტად მაგიტო არის, ეხა ბევრი იძახის ხოლმე, შენი მოსაწონი მანქანა არ არის და ვერ გამოუშვიათ და შენი მოსაწონი მანქანა ვერ გამოუშვიათ, არა, არ გამოუშვიათ, იმიტომ რომ იდეალურ მანქანას ვერ გამოუშვებენ. ეგ ერთი. მეორე, იდეალური მანქანა ერთისთვის შეიძლება იყოს სხვანაირი, ჩემთვის სხვანაირი, ვიღაცისთვის კიდე საერთო სხვანაირი. ამიტომ მაგიტო ხდება, რომ სხვადასხვა მოდელებია, სხვადასხვა კლასებია, სხვადასხვა ძრავებია, სხვადასხვა ღირებულებებია, სხვადასხვა ინტერიერი აქვს, ზომა, რომ ყველა ადამიანს ზოგადად მოერგოს თავისი ოცნების, თავისი კომფორტული ზონა რაც აქვს, ისეთი ავტომობილი შეარჩიოს. ვისთვის რა არის კომფორტი? მაგალითად, ჩემთვის კომფორტი არის, როდესაც ხედავ, რომ ავტომობილი ლამაზია, ძირსაგდია და გარედან უყურებ და ლამაზად გამოიყურება. სხვისთვის კომფორტი შეიძლება იყოს უბრალოდ გამძლეობა. ვიღაცისთვის კომფორტი შეიძლება იყოს ეკონომიურობა, რომ ცოტა დაწვას, მაგისთვის არის კომფორტი ეგ. ეს იმედია, კარგად ავხსენი, ამიტომ ეს ბევრი დავა, რაც მინდის ხოლმე, აღარ მინდა რომ მოვისმინო. უბრალოდ აღარ მინდა, იმ შარში გავყავე თავი, აღარ მაინტერესებს ერთმანეთის დავა.
ბევრ ლაპარაკს ვეღარ გავაგზავნებ, იმიტომ რომ ეხლა 124 ყველას ნანახი ყავთ, აქ სიახლეს ვერაფერს ვერ გეტყვით ისეს. ეხლა ძრავების რო ჩამოვთვალო, მაგაში სიახლეს ვერაფერს ვერ ვიტყვი. ერთ-ერთი რაც მინდა ვთქვა, ვინმე თუ შემომთავაზებს 8 ცილინდრიან 124, საინტერესო იქნება და აუცილებლად მაგ შემთხვევაში გადავიდოდ ტრეკზე, იმიტომ რომ უკვე სიარული და სპორტულობა გვაინტერესებს თუ როგორი გააჩნია Mercedes. ერთ-ერთი ჩემი აზრი თუ გაინტერესებთ ამ მანქანასთან დაკავშირებით, ჩემთვის არის ეს ხარისხის ეტალონი. სხვა სიახლეს და ახალს და განსხვავებულს ამ მანქანაზე მე ვერაფერს ვერ ვიტყვი და ვერაფერს ვერ შემოვთავაზებ. ისე ვიმას მინდა დაუბრუნდე რა. ეს მანქანა არ არის ვიკენდებისთვის, არ არის ვიკენდებისთვის იმას გულისხმობ, რომ ფლობელი არ დადის მარტო შაბათკვირას. ყოველ დღე ქალაქში შეგხვედრიათ, სავარაუდოთ, ან თუ არა შეგხვდებათ და მიხვდებით, რომ ეს მანქანა არის. ყოველ დღე დადის ამ ავტომობილით, რომელიც არის გამოშვებული 1993 წელს. და მანქანა არის ახალი. ახალივით არის ის, რომ ისეთი რბილია, ისეთი კომფორტული და ისეთი სასიამოვნო სატარებელია, რომ ნუ არ უსია. ეს იმას მიუთითებს ისევ, რომ ეს მოდელები W124-ები არის სამუდამო. ალბათ არასდროს არ გაფუჭდება. ალბათ ჩვენ რო გადავშენდებით, ეს მანქანა ისევ იარსებებს. მოდი ისევ შედარება გავაკეთოთ სხვას. ისევ იმას უბრუნდები, რომ სიახლეს ვერაფერს ვერ უტყვი ამ მანქანაზე. შედარება შემიძლია გავუკეთო BMW-ს, რა თქმა უნდა. ეხლა სხვა მოდელები მაგ პერიოდში ჩემიას უკონკურენტოები იყვნენ, როდესაც E34 გამოდიოდა და W124 გამოდიოდა, სხვა მოდელი, ნუ ფაქტიურად ჩემთვის იყო 0 და ეხლა ეგრე 0-ია. ყველა სხვა მოდელი არის, ამათთან შედარებით არაფერი, არაფერი, ვოზლუხები არის, ჰაერი. ეხა E34-ს შევადაროთ 4-კარიანი E-კლასი პირდაპირ ვიძახი, რომ ნუ E34 მირჩევნია ყველაფრით. პიცოტი, მით უმეტეს M-ი და თუნდაც ის ჯაბა როა ვიღოთ ამისი 5-დან 0. ნუ მე პირადად გემოვნების ამბავია და ეხა E34-ს არაფრით არ მირჩევნია. აი, ვერ მირჩევნია უბრალოდ. ეხა ხულიგანკას შევადაროთ, E30-ს შევადაროთ. ის ძალიან სპორტული ხასიათის მატარებელია და სპორტულობით მაინც ის მირჩევნია. მაგრამ თუ გვინდა კომფორტი კუპე და ისე ვიაროთ ლამაზად, როგორც დღეს მოვეტეთ, ეს მირჩევნია. ნუ E36-საც შეიძლება შევადაროთ, იმიტომ რომ მაგ პერიოდში ესეც გამოდიოდა და E36-ის გამოდიოდა. ნუ მაინც BMW-ს კი ვიხრები, ნუ რა გავაკეთო, იმ პერიოდში BMW-ები მე ძალიან მომწონდა, სხვა მოდელებთან შედარებით ყველა ვარიანტში BMW-ს ავირჩევდი. მაგრამ მე რომ ყოლოდა, თუნდაც დღეს ეს ავტომობილი ესეთი რომ ყავდეს, აი ხა ესეთი შენახული კუზაო რომ ყავდეს, თან კუპე ულამაზესი, პირველი რასაც ვიზავდი, პირველი კი არა და მაგისთვის გავიღვიძებდი და დავიძინებდი იმაზე ფიქრით, რომ ფული სადმე შევერო, ჩამედო 5-5 კომპრესორი ავტომატიკა, არც მექანიკა, არაფერი და მეყოლებოდა ერთ-ერთი იდეალური ავტომობილი. ლამაზი, კომფორტული, ინტერიერიც ლამაზი და კარგი, კარგად შენახული. და რა თქმა უნდა, მკვლელი იქნებოდა. ცხენის ზალები მოყრილი ზევიდან, ერთი 500 ცხენი მექნებოდა. ამ მანქანაში 500 ცხენი ვერ წარმომიგდგენია, ესე რბილათა ჩქარა როია რო. Ну, ეგ არის, მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი. ერთ-ერთი რაც შეიძლება თანამედროვე 21 საუკუნეში ამ მანქანას გავუკეთო, ეგ არისო, შეყავდეს ვიზუალურად ესეთი, ყავდეს ძლიერი, სალონი მოვლილი და კიდე ცოტათი თუ გაიჭირვებდი, აი ცოტას თუ მოიკლებდი კიდე, მიაყრიდი მაგ ჟაბას, კრილოებს, გაბერილს, რაღაც კაპოტი, ბამპერი, ყველაფერი, რაღაც ფერსაც შეურჩევდი, მიწაზე დააგდებდი და всё, დამთავრდა, всё. შენ ხარ რომელი ადამიანიც? აი კლასიკური მანქანით რო გაევლი მკვლელით და კისერი რო ტყდება ხალხს 360 გრადუსით რო ტრიალდებიან, აი ზუსტად ეგ იქნებოდა. ამ მანქანას ყველაფერი წინ აქვს, არ ვიცი შეიძლება ეგეთ ამპულაშიც ვიხილოთ, შეიძლება ვერ ვიხილოთ, მაგრამ ერთ-ერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ დღეს მე ამ ტესტ დრაივით ვისიამოვნე. ვიკატავე, სიამოვნება მივიღე, მაგრამ ვიკაიფე და იმედი მაქვს, რომ თქვენს მოგეწონებათ დღევანდელი ტესტ დრაივი. იმიტომ რომ ძალიან რთული პერიოდია უკვე დღესაც. დღევანდელი ტესტ დრაივი ისეთი უხეში იყო, როგორც ამ ავტომობილს შეეფერება დასტოინი. მე ერთ-ერთი ისღა შემიძლია, რომ გისურვოთ ჯანმრთელობა და მშვიდობა, არა მარტო ქართულს, ზოგადად მთელ მსოფლიოს ისეთი სიტუაცია. მე ვარ გიორგი სარიშვილი, ეს იყო უხეში ტესტ დრაივი, ეს იყო ჩვენი Mercedes-ი მომავალ შეხვედრამდე. დროებით.